მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა, მეგობრებო. მე ქეთევან ნასყიდაშვილი ვარ. SkyWay-ს სპიკერი და ტრენერი, მსხვილი ინვესტორი 2018 წლიდან. ყავს დიდი გუნდი. კვალიფიკაციით ვარ ექსპერტი. ჩემი გუნდი შედგება 4 მასტერისგან და 14 ლიდერისგან, ასევე 100-ზე მეტი მოწვეული პარტნიორისგან. სლაიდზე ხედავთ ჩემს მიღწევებს, ძირითად პროფესიებს და ბიზნეს საქმიანობას. ამიტომ ჩემზე დიდხანს არ შევჩერდები. დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად მირაპოლისის ვირტუალურ სივრცეში დაგეგმილია ტექნოლოგიის პრეზენტაცია და მე ახლა გესაუბრებით SkyWay-ს სიმებიანის ინოვაციურ ეკოლოგიური ტექნოლოგიის შესახებ. მეგობრებო, გასაწყისშივე მინდა აღნიშნო, რომ საქართველოში SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას ხარს უჭერს და ინვესტირება აქვს გაკეთებული 2000-მდე ადამიანს. გვაქვს შექმნილი SkyWay-ის რეგიონალური განვითარების ლიდერთა საბჭო, რომელსაც ხელმძღვანელობს საქართველოს კურატორი ქალბატონი ზიაკერესელიძე. აგრეთვე SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიით დაინტერესებულ ყოველ მსურველს, ყოველ ახალ ინვესტორს და პარტნიორს ჩვენთან ამ ლიდერთა საბჭოში ხდება მეგობრული გარემო. აქვს ხელშეწყობა იმისთვის, რომ ისწავლოს, განვითარდეს თამამად, უპრობლემოდ, ასევე პროფესიონალურად მოიწიოს ადამიანები კომპანიაში, შექმნას სტრუქტურა, აიმაღლოს კვალიფიკაცია, შეიძინოს და სხვებსაც მისცეს მოტივაცია, შეიძინონ სააქციო პაკეტები და ჰქონდეთ შემოსავლები. მე აუცილებლად მიმაჩნია, ნაწილობრივ მაინც ვისაუბრო კომპანიის მართველობით ისაბჭოს დღევანდელ შეხვედრაზე YouTube-ის ლაივში. თქვენს ყურადღებას მივაქცევ ისეთ მნიშვნელოვან ფაქტს, რომ კომპანია და მისი ხელმძღვანელობა მუდამ ჭიდრო კავშირშია თავის პარტნიორებთან, ინვესტორებთან. ყოველთვიურად თვეში ერთხელ მაინც იმართება ასეთი შეხვედრები მრგვალ მაგიდასთან. გარდა იმისა, რომ ვიცით კომპანიის ძირითადი სტრატეგია, ჩვენ დიდი ხანია ვიცით და გაცნობილები ვართ კომპანიის ძირითადი სტრატეგიას, ჩვენ ინფორმირებული ვართ ყოველგვარი შემდგომი ტაქტიკური და ისეთი მიზნების, მოქმედებების, გეგმების და მათი შესრულების მიმდინარეობაზე. მე პირადად ვიცნობ მართველობითი საბჭოს წევრებს, მაგრამ ძალიან მომწონს ასეთი ურთიერთობები, რადგან ნებისმიერი პარტნიორი, ნებისმიერი ინვესტორი ხსნობს ყურადღებას და პატივისცემას ხელმძღვანელობის მხრიდან და ეს ძალიან დასაფასებელია. რა კი ჩვენ ვართ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების პროექტში, მოდით გავაანალიზოთ დღეს რა მდგომარეობაშია პირველი დონის ტრანსპორტი. ნახეთ, ანუ მიწის ზედაპირზე მოძრავი შიდა ძრავიანი ტრანსპორტი. გარკვეული წლების წინ ეს ტრანსპორტი მართლაც იყო ადამიანების სამსახურში, მეგობრებო. ეხმარებოდა უკეთ მოეწყოთ ცხოვრება, ეწარმოებინათ ბიზნესი და გადაადგილებულიყვნენ ერთი ადგილიდან მეორეში. მაგრამ რა მდგომარეობა ახლა? ნახეთ, ამ სლაიდზე ვხედავთ დღევანდელ პირველი დონის ტრანსპორტს, გადაჭედილ გზებსა და მაგისტრალებს. მე ბევრი სლაიდი შემიძლია გაჩვენოთ, სადაც შექმნილია ანალოგიური საცობები. ხელი ეშლება მგზავრების გაყვანას და ტვირთების გადაზიდვას. ზარალდება ბიზნესები, ასევე ხელი ეშლება ადამიანებს. ამასთანავე პირველი დონის ტრანსპორტის მავნე გამონაბოლქვებისგან საგანგაშოდაა დაბინძურებული გარემო, ეკოლოგია, ატმოსფერო, ჰაერი. ხედავთ, როგორ არის შეცვლილი ეკოლოგია, გარემო, საფარი, მწვანე საფარი, როგორ არის ნიადაგის სტრუქტურა შეცვლილი ძალიან ბევრ ადგილას,
რა თქმა უნდა, იცვლება სითბური თანაფარდობა. სულ უფრო და უფრო მატულობს ტემპერატურა. ამის შედეგად იცვლება ნიადაგის სტრუქტურა. თანდათან გამოუსადაგარი ხდება იგი, იფიტება. მიდის გაუდაბნოების პროცესები. მცირდება ნაყოფიერი სავარგულების ფართობი. სულ უფრო და უფრო ხშირია გვალვანათესებში. ამის შედეგად მინიმუმამდე დადეს მოსავლიანობა და დედამიწის მოსახლეობის ნაწილს შიმშილობით ემუქრება. კლიმატის ცვლილება სერიოზულ გავლენას ახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ტემპერატურის მატება, წყალდიდობა, ექსტრემალური ნალექები გავლენას ახდენს მილიონობით ადამიანის სიცოცხლეზე. იწვევს ჰუმანიტარულ კატასტროფებს, არცერთ ადამიანებს თავშესაფარს და რა თქმა უნდა საარსებო წყაროს. იწვევს იძულებით მიგრაციას და ასეულ ათასობით ადამიანის გადაადგილებას და გარემო პირობებთან შეგუების მომენტებს. როგორც ხედავთ, დღევანდელი ტრანსპორტი არის სერიოზული პრობლემების გარეშე. წინაშე ბოდიშით. ეს მთავარი პრობლემებია. გადატვირთული გზები და მაგისტრალები, უსაფრთხოების არარსებობა, გარემოს დაბინძურება, ასევე დიდი კაპიტალური, საექსპლუატაციო და ენერგეტიკული დანახარჯები. ესა თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი. აი დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტის შედეგიც, როგორც ზევით გითხარით, გადაჭრილი გზები და მაგისტრალები, დიდი ქალაქის ქუჩები და როგორც დიდი ქალაქის ქუჩები, ისევე პატარა დასახლებების ქუჩები გადატანილი ტრანსპორტით. და ამასთან ერთად, რაც მთავარია, საპორტო ზონებიც. ამ საპორტო ზონებში დიდხანს კვირაობით, ზოგჯერ თვეობითაც და მეტიც ელოდებიან გემები გადმოტვირთვას და დატვირთვას და ეს რა თქმა უნდა არის ძალიან ძიმე ბიზნესებისთვის, ადამიანებისთვის, ვინც ელოდება ამ ტვირთებს. ვისი შემოსავალიც და ვისი ზარალიც დამოკიდებულია დროულად ტვირთების გადაზიდვაზე. აი ასე გამოიყურება საცობები, რომლებიც იქნება პირველ დონეზე. ანუ დედამიწის ზედაპირზე მოძრავი მანქანების სიმრავლით. თბილისიც არა გამონაკლისი. ეს თბილისის საცობია. მართალია იმ მასშტაბის არა, როგორც მსოფლიოს უდიდეს ქალაქებში, მაგრამ თბილისიც ხშირად არის ასეთი მდგომარეობა. ეს სლაიდიც ნახოთ, აქ კარგად ჩანს, თუ აი შევხედოთ სლაიდს, აქ კარგად ჩანს, თუ რა დაბინძურებულ ჰაერს უთქავენ ადამიანები. ასეთ გარემოში ცხოვრობენ, თუ ამას ცხოვრება ქვია, ფრინველები, ცხოველები, ზღვის ბინადარნი, წყლის ბინადარნი და მცენარეები. და სწორედ ასეთი მძიმე ატმოსფერული სიტუაციის დროს, მძიმე დაზიანების ატმოსფეროს, დაბინძურების და აი ასეთი მდგომარეობის გამო ეს ცხოველები განიცდიან, ფრინველები, მცენარეები და ზღვის ბინადარნი განიცდიან მუტაციას, ხშირად იღუპებიან და რა თქმა უნდა ეს მოქმედებს ამა თუ იმ რეგიონებში დამახასიათებელ იშვიათ ეკოსისტემებზე, იშლება ეს ეკოსისტემები და ამითაც ბუნებას და ეკოლოგიას ადგება ზარალი. იცვლება კლიმატი, იმატებს ტემპერატურა, დნება ჩრდილოეთ პოლუსის გამყინვარება. ამის შედეგად მატულობს ზღვის დონე და ხმელეთის გარკვეულ დაბლობ ფართობებს ჩაძერვითაც კი ემუქრება. მეგობრებო, დღეს თანამედროვე ტრანსპორტის სერიოზული ალტერნატივა გახდა SkyWay-ს სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია. მოდი დავიწყოთ თავიდან. 40 წლის წინ ბატონმა ანატოლი იუნესკი მიზნად დაისახა შეექმნა სრულიად ახალი სახის ტრანსპორტი, რომელიც ახლებულად გადააწყობდა სამყაროს. დედამიწას ჩაბერავდა ახალ ძალას, მნიშვნელოვნად ჩაანაცვლებდა და განტვირთავდა ასე მომრავლებულ პირველი დონის ტრანსპორტს. ადამიანებს მთელ პლანეტაზე შეუმსუბუქებდა ცხოვრებას, ბიზნესის კეთებას, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დანერგვას. და მან ეს მიზანი წარმატებით შეასრულა. მოგიყვებით მოკლე ისტორიას, რა გზა განვლო კომპანიამ დაარსებიდან დღემდე.
გაგაცნობთ მის უპირატესობებს ყველა დღევანდელ არსებულ ტრანსპორტთან შედარებით. გესაუბრებით, არასარგებელს მიიღებთ, თუ კი მხარს დაუჭერთ და ინვესტიციას გააკეთებთ ამ ტექნოლოგიაში და ბოლოს მე გავაკეთებ შეთავაზებებს, რითაც ტექნოლოგია მედის ყოველ ადამიანამდე. სიმებიანი ტექნოლოგიის განვითარების პროექტს დღეს მხარს უჭერს 200-ზე მეტი ქვეყნის 9 მილიონზე მეტი ინვესტორი და უნდა ითქვას, რომ მათი რიცხვი დღითიდღე სულ უფრო და უფრო იზრდება და მრავლდება SkyWay-ს მეგობრული ოჯახი. SkyWay-ს ინოვაციურ ეკოლოგიურ სიმებიანი ტრანსპორტი მიწისზევით მაღალი სიმტკეცის მქონე რელსებზე გადაადგილდება. ეს არის კომფორტული, ვიზუალურად ლამაზი, ტექნოლოგიურად უმაღლეს დონეზე დამუშავებული ტრანსპორტი. მას არ ყავს მემანქანე, იმართება სენსორებით. და საინტერესოა, ნახოთ რის ხარჯზეა ჩვენი ტრანსპორტი ეკოლოგიური. რა უპირატესობა აქვს მაგ თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით? ახლავე განმარტავ ამ უპირატესობებს. SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს შედაწვის ძრავა. არ იყენებს წიაღისეულ საწვავს, ბენზინს, დიზელს, გაზს. მას აქვს საკუთარი აკუმულირებადი სისტემები, რომლებიც დღის სინათლეს, მზის ენერგიას გარდაქმნის ელექტროენერგიად და აი ამ თავისივე გამომუშავებული ენერგიის საშუალებით გადაადგილდება. სწორედ ამის გამო SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს მავნე გამონაბოლქვი. არაბიზურებს გარემოს, ატმოსფეროს, ეკოლოგიას და რაც ყველაზე მთავარია, ჯანმრთელობისთვის ხელსაყრელ პირობებს ქმნის ადამიანის და დედამიწაზე არსებული ფლორა, ფაუნის და ეკოსისტემების განვითარებისთვის. მე ზევით აღნიშნე, რომ თანამედროვე ტრანსპორტისთვის SkyWay-ს ინოვაციური ტექნოლოგია არის ალტერნატივა. მაგრამ ახლა როცა გაგაცანეთ ჩვენი ტრანსპორტის უპირატესობები, თამამად შემიძლია თქვა, რომ SkyWay-ს სიმებიანი ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგიისთვის დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტი არ გახლავთ ალტერნატივა. იმდენად მაღალ დონეზე დგას SkyWay-ს სიმებიანი ეკოლოგიური ტექნოლოგია, იმდენად დახვეწილია, იმდენად ერწყმის გარემოს და ეკოლოგიას, რომ უბრალოდ ამაზე ფიქრიც და ლაპარაკიც კი არ შეიძლება. მე შემიძლია გაჩვენოთ რამდენიმე სლაიდი, აქ მაქვს 7 სლაიდი მომზადებული, სადაც ნაჩვენებია SkyWay-ს ყველა სახის სამგზავრო ტრანსპორტის სახეები. ნახეთ, ეს არის ეკოლოგიური სადგური, რომელშიც შედის ან გამოდის SkyWay-ს ტრანსპორტი და აქ ჩდებიან მგზავრები, აქ გადმოდიან მგზავრები და თავისი გზით მიემართებიან და აი შემდეგი ასეთი სახეობა. ნახეთ, ეს არის სამგზავრო ტრანსპორტი SkyWay-ს ერთ-ერთი სახეობა. ასეთი სულ 7 სახეობაა სამგზავრო და მე მათ ახლა გაჩვენებ. ნახეთ, თითო-თითო სლაიდს ვაჩვენებ და აქ სხვადასხვა რაოდენობის მგზავრი ჯდება აი ასეთ SkyWay-ს სამგზავრო ტრანსპორტში. სხვადასხვა დანიშნულება აქვს. ტრანსპორტი, რომელსაც ახლა მე გაჩვენებ, ამ ტრანსპორტს აქვს 150 კმ/სთ-ამდე სიჩქარე. აი ესეც ასეთივე სიჩქარის ტრანსპორტია. განსაკუთრებით მინდა აი ამ ტრანსპორტზე გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ აი ეს ტრანსპორტი არის შექმნილი ისეთი ზონისთვის, როგორიცაა დამახასიათებელი უდაბნოებისთვის, ანუ ტროპიკული და ცხელი ქვეყნებისთვის. სპეციალურად ეს აი ამ ქვეყნებისთვის არის დამუშავებული და შექმნილი და აი ეს ტრანსპორტი ინერგება კიდეც არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში. ეს ტრანსპორტი შემდეგი ახლა გამოჩნდება, ეს არის 500 კმ/სთ-იანი სიჩქარის ტრანსპორტი, რომელიც ზუსტად თანამედროვე დონის აჩქარებულ ცხოვრებას შეესაბამება და აი ამისთვისაა ზუსტად განკუთვნილი, რომ ადამიანებმა სწრაფად, დროულად მიაღწიონ და გადაადგილდნენ ადამიანები იმ მანძილზე, დაფარონის მანძილი, რასაც დღეს 21 საუკუნის
მოთხოვნილებები მოთხოვნილებები ქმნიან მეგობრებო. შემდეგ თანამედროვე ტრანსპორტი, რა თქმა უნდა, ვერასდროს ვერ გაუწევს მეტოქეობას ანატოლი იუნეცკის ტრანსპორტს. ეს კარგად იცის ამ სფეროში გაცნობიერებულმა საზოგადოებამ, ინჟინერ-ტექნიკურმა პერსონალმა, ინტელიგენციამ, უბრალო ადამიანებმაც კი, ვინც თუნდაც ერთხელ მაინც ნახა ეს ტექნოლოგია, ან იმგზავრა ამ ტრანსპორტით, ან თუნდაც ინტერესის გამო ერთხელ მაინც მოიძია ინტერნეტში მის შესახებ მასალები, გაეცნო მის მახასიათებლებს და შესაძლებლობებს და ბოლოს, ყველაზე მთავარი უპირატესობა და მნიშვნელობა მაინც ხომ გარემოს და ეკოლოგიის გაუმჯობესება, ატმოსფეროს, ჰაერის, წყლის, ნიადაგის გასუფთავება, ასეთ ნიადაგებში ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტის წარმოება, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრება, ბიზნესის ხელის შეწყობა, ზოგადად ადამიანის ყოფა ცხოვრების გაუმჯობესება და ამ მისიას და აი ამ მოთხოვნილებას ეს ტრანსპორტი საუკეთესოდ შეასრულებს, როდესაც ის იქნება დანერგილი ბევრ ქვეყანაში და როდესაც ის ჩაანაცვლებს ძალიან ბევრ პირველი დონის ტრანსპორტს, გამოანთავისუფლებს პლანეტას პირველი დონის ტრანსპორტისგან, ჩაანაცვლებს და დაიწყებს ეკოლოგიის გასუფთავებას, ჰაერის გასუფთავებას, იმის ხარჯზე, რომ ეს ტრანსპორტი არის ეკოლოგიური და არ ექნება გამონაბოლქვი ქვები და სწორედ ეს იქნება ძალიან კარგი და ძალიან სერიოზული უპირატესობა ყველა სხვა დედამიწის ზედაპირზე მოძრავი ტრანსპორტის მიმართ. ჩვენი კომპანიის ტექნოლოგიის განვითარების პროცესს, რა თქმა უნდა, ხელი შეუწყო კრაუდფანდინგმა, ანუ სახალხო დაფინანსება. მეგობრებო, სახალხო დაფინანსების შედეგად დაიწყო ამ კომპანიის იუნესკოს ტრინგ ტექნოლოგიის აქციების 32%-ის გაყიდვა ხალხზე, ჩვეულებრივ ადამიანებზე, კერძო პირებზე, ბიზნესმენებზე და იურიდიულ პირებზე. სწორედ აქედან შემოსული თანხებით დაიწყო მარინა გორკაში ეკო ტექნოპარკის მშენებლობა და აქ დაიწყო აშენება ყველა საგზაო და სატვირთო ტრანსპორტისთვის განკუთვნილმა გზებმა. მინსკის მახლობლად პატარა ქალაქ მარინა გორკაში ამ ეკოტექნოპარკში, ამ ტექნოპარკის მისია და ძირითადი ფუნქცია გახდა SkyWay-ს ყველა სახეობის ახალი ტრანსპორტის გამოცდა, ტესტირებები და სერტიფიცირება. 2-3 წლის მანძილზე ეს მისია მარინა გორკას ეკოტექნოპარკმა შეასრულა წარმატებით. მე მაქვს ეკოტექნოპარკის სხვა სლაიდებიც, გაჩვენებთ ახლა. ეს სლაიდი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვართ ქართველი ინვესტორები, ქართველი პარტნიორები ვართ ჩასული მარინა გორკაში, ეკოტექნოპარკში. იქ ჩვენ დავათვალიერეთ ეს ტრანსპორტი, ვიყავით მუზეუმში, ნახეთ აქ განთავსებული ნათესები, რომლებიც ეკოლოგიურ გრუნტებში მოიყვანება, გავსინჯეთ კიდეც ამ ნათესიდან მიღებული საკვები პროდუქტები და ძალიან კმაყოფილები დავხშეთ. რა თქმა უნდა, ვისეირნეთ ტრანსპორტით, ჩვენი თვალით ნახეთ აქ ყველაფერი, გადავიღეთ ფოტო, ვიდეო, მასალა და ძალიან კმაყოფილები ვიყავით და ჩვენ შთაბეჭდილებებს უზიარებდით, რომ იტყვიან უხვად დაბრუნების შემდეგ ჩვენს მეგობრებს, ახლობლებს, ნაცნობებს, უბრალოდ SkyWay-ს დაინტერესებულ პირებს, სტუმრებს, ვინც მოდიოდნენ ჩვენთან და ვესაუბრებოდით ამ უზომოდ კარგი ტექნოლოგიის შესახებ. და ეს დაბეჭდილებები დღემდე მაქვს, მეგობრებო. ორჯერ ვარ მე პირადად ნამყოფი მარინა გორკას ეკოტექნოპარკში, ორჯერ მაქვს საკუთარი ფეხით შემოვლილი იქაურობა და
ძალიან დიდი სტაბილიზატორები მაქვს დაგროვილი. გარდა ამ ეკოტექნოპარკისა, რომელიც მე უკვე მოგახსენეთ, აი აქაც ტრანსპორტია გამოსახული, სამგზავრო ტრანსპორტი ეკოტექნოპარკში განლაგებულ გზებზე გადაადგილდება. გარდა მარინა გორკას ეკოტექნოპარკისა, პარალელურად, უფრო სწორად, დაიწყო 2018 წელს არაბთა გაერთიანებულ ემირატებში, კერძოდ შარშაში, SkyWay-ს ინოვაციური ცენტრის მშენებლობა, ხოლო დუბაიში რამდენიმე კილომეტრიანი რეალური ტრასის მშენებლობა. და აქაც მინდა გითხრათ, რომ ამ პერიოდში მე თვითონ გახდით შარშაში და დუბაიში და კომპანიის 100 ინვესტორთან ერთად, 100 წარმატებულ ინვესტორთან ერთად პატივი მქონდა აქ დაწყებული მშენებლობები დამეთვალიერებინა. და ერთ-ერთი პირველი სტუმარი და დამთვალიერებული ვიყავი. გადაღებული მაქვს უამრავი ფოტო და ვიდეო, რასაც ვინახავ განსაკუთრებული სიყვარულით დღემდე. ეს საქმეც შარჟაში და დუბაიში დაწყებული მშენებლობები პანდემიის მიუხედავად წარმატებით დაგვირგვინდა. გასული წლის შემოდგომიდან იქ დაიწყო ექსპო 2020 და ამან კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე აიყვანა ჩვენი ტრანსპორტის ცნობადობა, პოპულარულობა და განვითარება. მოხდა მოლაპარაკებები, ხელი შემოეწყო, ხელი მოეწერა SkyWay-ს ტრასების მშენებლობის რამდენიმე პროექტს. რა თქმა უნდა, იქ მოეწყო ძალიან საინტერესო გამოფენები. აი ამ ტრანსპორტის დათვალიერების შემდეგ იყო ზუსტად, რომ მოხდა სხვადასხვა ქვეყნებს შორის მოლაპარაკებები ამ ტრანსპორტის მათ ტერიტორიაზე მშენებლობის შესახებ. ეს დიდი წარმატებაა, როდესაც ახალი ტრანსპორტი, ახლად შექმნილი ტრანსპორტი ინერგება მსოფლიოში და გადის ყველაზე რთულ გზას. იმიტომ რომ მას უამრავი მეტოქე ყავს დღეს პირველი დონის ნებისმიერი ტრანსპორტის სახით, მაგრამ მე წეგანაც აღნიშნე, რომ SkyWay-ს ტრანსპორტს იმდენად საუკეთესო მაჩვენებლები, იმდენად დიდი უპირატესობები აქვს, რომ ყველა, ვინც კი გაეცნობა აი ამ ტრანსპორტის, SkyWay-ს ინოვაციური ტრანსპორტის მახასიათებლებს, უკვე ხვდება მის უპირატესობებს და უკვე აღარც ჩანს სხვა ტრანსპორტის ქვედან მეტოქეობა. მე შემიძლია, ბოდიშს ვიხდი ტელეფონი რეკავდა, მე შემიძლია გაჩენოთ ბევრი სლაიდი აქ დუბაიში და შარშაში მშენებლობების შესახებ, მაგრამ მინდა გითხრათ პირველ რიგში, რომ SkyWay-ს ინოვაციური ცენტრი არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, შარჟაში გახდა დღეს კომარეობით გახდა უმნიშვნელოვანესი ავანპოსტი ამ ეკოლოგიური ტრანსპორტის განვითარებისთვის, არა მარტო ახლო აღმოსავლეთში, არამედ მთელ მსოფლიოში. ბატონი ანატოლი იუნიცკი გარდა აი ამ SkyWay-ს ტრანსპორტისა მუშაობს სხვა გლობალურ პროექტებზეც. უდიდესი ინოვაცია არის ეკოსახლების მშენებლობა, ნაყოფიერი გრუნტების შექმნა, გამოყენება და ყველაზე მთავარი ხაზოვანი ქალაქების განლაგება. ხაზოვანი ქალაქები, ეს არის ახალი სიტყვა მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში. და ეს კი კიდევ უფრო შეუწყობს ხელს გარემოს და ეკოლოგიის გაჯანსაღებას. რა თქმა უნდა, მთელ მსოფლიოში, არა მარტო ლოკალურ სივრცეში, არამედ მთელ მსოფლიოში. და მე ახლა გაჩვენებთ ეკო სახლებს, თავისი ეკო გრუნტების და ეკო მცენარეების და გაჩვენებთ, ახლა დაიწერთო სლაიდი, ეს არის ხაზოვანი ქალაქები. მინდა გითხრათ, რომ ხაზოვანი ქალაქები, დააკვირდით, გაერთიანებს მთლიანად SkyWay-ს ტრანსპორტის.
ეკოგრუნტებისა და ეკოსახლების სიკეთეს და ეს იქნება დიდი მიღწევა, დიდი გამარჯვება SkyWay-ს სიმებიანი ეკოლოგიური ტრანსპორტისთვის. და აკვირდით ამ სლაიდს, მეგობრებო, როგორ არის განლაგებული აქ განაშენიანება და SkyWay-ს ტრანსპორტი. ხაზოვანი ქალაქი ქვია ზუსტად, იმიტომ რომ SkyWay-ს ტრანსპორტის ტრასების გასწვრივ ხაზოვნად ხდება ქალაქის განაშენიანება. აქ რეალობაში ჩათვლილია, რომ აქ სხვა ტრანსპორტმა არ უნდა იაროს. ანუ ის ტრანსპორტი არ მოძრაობს, არ იმოძრავებს, რომელსაც აქვს შიდაწვის ძრავა და რომელსაც ექნება მავნე გამონაკლისი. აქ ეკოლოგია, გრუნტები, თვითონ ნიადაგები, წყალი, ჰაერი იქნება ეკოლოგიურად სუფთა. მიყვარს ამის აღნიშნა ხოლმე, რომ SkyWay-ს ტრანსპორტი არ მას არ ექნება გამონაბოლქვი და ის არ დააზიანებს და არ დააბინძურებს გარემოს და ჰაერს. ეკოლოგიურ გრუნტებში, ეკოლოგიურად სუფთა გრუნტებში იქნება მოყვანილი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, კვების პროდუქტები, ხილი, ბოსტნეული, ასევე ჰაერი იქნება ეკოლოგიურად სუფთა, წყალიც იქნება ეკოლოგიურად სუფთა და ეს ყველაფერი შექმნის კომფორტულ გარემოს ადამიანისთვის, რომ ისიც იყოს ეკოლოგიურ სუფთა გარემოში ცხოვროს და კონდეს ჯანმრთელობისთვის შექმნილი ყველა პირობა მისთვის, მისი ოჯახის წევრებისთვის და მთლიანად მომავალი მცხოვრებლებისთვის. მე ძალიან მომწონს ეს იდეა, ეს აზრი, ეს ჩადებული, აი ამ ხელა შინაარსის მქონე მისია SkyWay-ს ტრანსპორტში და ამიტომაც ჩემს მეგობრებთან ერთად, ჩემს კოლეგებთან ერთად, რა თქმა უნდა, მეც ყველა შესაძლებლობის ფარგლებში ვცდილობ, რომ გავაკეთო მაქსიმუმი აი ამ ტრანსპორტის ამ ტექნოლოგიის განვითარებისთვის. ასევე არიან ჩემი მეგობრები საქართველოში ლიდერთა საბჭოში, ასევე იღწევენ და ასევე მოქმედებენ, ასევე არიან ჩართულები ამ პროექტში და მთლიანად ჩვენ მთელი ლიდერთა საბჭო, მთელი საქართველოს SkyWay-ს გუნდი არის მოწოდებული ამ საქმისთვის. ძალიან კარგია, რომ ეს ტექნოლოგია მოგცემს საშუალებას თავიავარიდოთ ყველა პრობლემას, რასაც ქმნის თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი. როგორც წეხან აღნიშნა, ის ბევრ შიდაწვის ძრავიან ტრანსპორტს ჩაანაცვლებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და ჩვენი პლანეტის ეკოლოგიას, გარემოს და ატმოსფეროს ხელშეუწყობს იმ დონეზე აღდგენაში, რომლითაც უზრუნველყოფილი იქნება ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრება. მოხდება ჰაერის, ნიადაგის, ასევე წყლის დაბიძურებისგან გამოწეული დაავადებების შემცირება. გაიზრდება ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობა. მე ახლა გაჩვენებთ ძალიან მნიშვნელოვან სლაიდს, სადაც მოცემულია გრაფიკულად, როგორი დამოკიდებულება აქვს პირველი დონის ტრანსპორტს და SkyWay-ს ტრანსპორტს, აი ასეთ ჩამონათვალთან. მაგალითად, ავიღოთ კაპიტალური ხარჯები. ეს არის განლაგებული, ხედავთ, ჰორიზონტალურად მარცხნიდან მარჯვნივ გავყვეთ კაპიტალური ხარჯები. შევთანხმდეთ, რომ SkyWay-ს გრაფიკი არის მწვანე ფერი, SkyWay-ს ტრანსპორტის გრაფიკი. ხოლო ყველა დანარჩენი სხვა პირველი დონის ტრანსპორტის, ეს იქნება დაუშვათ მეტროს მატარებელი, ელექტრო მატარებლები, ასევე ჩვეულებრივ მიწის ასფალტიან გზაზე გადაადგილებული ტრანსპორტი და მაგნიტურ რელსებზე მოძრავი ტრანსპორტი. კი, ყველანი არიან აღნიშნული ლურჯი ფერით. აბსოლუტურად ყველა გრაფიკულ მაჩვენებელში. ესენია კაპიტალური ხარჯები, შემდეგ მეორე საექსპლუატაციო ხარჯები, მესამე ენერგეტიკული ხარჯები, შემდეგ დაბლა დაბინძურების მაჩვენებელი და ავარიულობის მაჩვენებელი არის
ყველაზე დაბალი SkyWay-ს ტრანსპორტის. ერთადერთი, რასაც მაღალი გრაფიკული მაჩვენებელი აქვს, ეს არის გამტარუნარიანობა. რაშიც SkyWay-ს ტრანსპორტი ყველა სხვა პირველი დონის ტრანსპორტს ძალიან აღიმატება და ძალიან მნიშვნელოვნად სჯობნის. ეს არის გამტარუნარიანობა, როგორც თქვი, ერთი და იგივე დროში მგზავრების გადაყვანის და ტვირთების გადაზიდვის რაოდენობა. ანუ SkyWay-ს ტრანსპორტს აქვს მაღალი მაჩვენებელი, მაღალი მწვანე გრაფიკული მაჩვენებელი და ერთი და იგივე დროში, ერთი და იგივე მანძილზე ის გაცილებით ბევრ გზავრს გადაიყვანს და გაცილებით მეტ ტვირთს გადატვირთავს. ესაა ამაში ჩადებული შინაარსი ამ გრაფიკში. და ყველა ამ გრაფიკული მაჩვენებლით ჩვენ ხვდებით, რომ SkyWay-ს ტრანსპორტი არის ბევრად უკეთესი, ბევრად უპირატესი, ბევრად მნიშვნელოვნად გადაჭარბებულად ძალიან დახვეწილი აი ამ მოთხოვნების მიმართ. გარდა ამისა, მე მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ მივიღებთ სუფთა გარემო, სუფთა ეკოლოგია, სუფთა ჰაერს და გარემო პირობები იქნება ძალიან კარგი, ამის გარდა ადამიანები, ვინც ხარ საუჭერენ SkyWay-ს ინოვაციურ ტექნოლოგიას და ინვესტირებას გააკეთებენ ჩვენს კომპანიაში, შეიძენენ აქციების პაკეტებს, მიიღებენ სერიოზულ შემოსავლებს კომპანიის ბაზარზე გასვლის შემდეგ. ნახოთ ეს სლაიდზე. აი აქ მე მაქვს მოყვანილი ძალიან უბრალო წინადადება და უბრალო მაჩვენებელი. დღეს ჩვენ დღეს ვყიდულობთ მიზერულ თანხაში აქციებს. ერთი აქცია აქვს 2, 3, 4 ცენტი. და წარმოიდგინეთ, რომ როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე, ერთი აქციის ნომინალური მინიმალური ღირებულება გახდება 1 დოლარი. უყურეთ, რამდენჯერ გაიზრდება 25, 30, 50 ჯერ და კიდე მეტჯერ მათი ღირებულება. ანუ არაც გადავიხადეთ SkyWay-ს აქციების შეძენისას, ამდენჯერ 50 ჯერ მეტ კაპიტალს შეადგენს შემდეგ ჩვენი თანხა. მაგალითად, ნახოთ ეს ყველაფერი თვითონ შეთავაზებების მხრივ. აი ასეთი შეთავაზება აქვს SkyWay-ს დღევანდელ პირობებში ყველა ადამიანთან. ნახეთ, აქ არის მოცემული განვადებით გადასახდელი აქციების პაკეტები. თუმცა შეიძლება ერთჯერადი გადახდითაც შეიძლებოდეს დაფაროთ. მაგრამ რატომღაც ხშირად, უფრო ხშირად ხოლმე ადამიანებს ურჩევნიათ განვადებით დაფარო, რადგან ეს უფრო მეტი რაოდენობის აქციების ყიდვის საშუალებას იძლევა. ხდება ასე ხდება განვადება. 5 თვის განმავლობაში იფარება აქციის პაკეტის ღირებულება. კომპანიის პირად კაბინეტში მრავალი ასეთი შეთავაზებაა და სხვადასხვა რაოდენობის აქციების პაკეტებია. ანუ სხვადასხვა ღირებულების აქციების პაკეტებში არის სხვადასხვა ღირებულების თვითონ აქციები. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 250 დოლარიდან, 250 დოლარიანი პაკეტიდან ყველაზე მაღალი 150 დოლარიან პაკეტებამდე არის ეს გადანაწილებული ეს პაკეტები. ანუ ეს ნიშნავს, მეგობრებო, რომ აქ ინვესტირება შეუძლიათ გააკეთონ როგორც სხვა ბიზნესმენებმა და ძალიან დიდი ფინანსური შესაძლებლობების მქონე პირებმა, ასევე სოციალურად დაუცველმა პირებმაც კი შეუძლიათ შეიძინონ მცირე პაკეტები და საფუძველი ჩაუყარონ თავიანთი თანხების გამრავლებას და შემდგომ შემოსავალს. ჩვენ აი აღნიშნული პაკეტით გვეთავაზება პაკეტები 250 დოლარიდან 500, 1000, 2000, 5000, 10000, 25000, 50000 და ასე შემდეგ დოლარიანი პაკეტები. აბსოლუტურად ყველა ადამიანს შეუძლია აქ მოსინჯოს თავისი თავი და თავისი შესაძლებლობები, რა თქმა უნდა, ფინანსური შესაძლებლობები. მე მინდა ვთქვა, რომ ჯერ კიდევ ადამიანებს ჩვენ და ზოგადად ადამიანებს ჯერ კიდევ აქვთ შესაძლებლობა ჩაერთონ
ამ საუკუნის პროექტში. გააკეთონ ინვესტირება ინოვაციურ ეკოლოგიურ ტექნოლოგიაში და დღეს რა ნაბიცაც გადადგამენ ეს ადამიანები, რა დღეს რა ნაბიცაც გადადგამთ ჩვენ, ამაზე თქვენ და ჩვენ, ამაზე ბევრად იქნება დამოკიდებული ჩვენივე, თქვენივე მომავალი ცხოვრება, ჯანმრთელობა, ბიზნესი და ფინანსური კეთილდღეობა. მოდით გავიაზროთ, რას წარმოადგენს თქვენ და თქვენს მიერ აქციების შესაძენად კომპანიაში ინვესტირებული თანხა და რა შესაძლებლობებს გავიხსნით ის სამომავლოდ. მეგობრებო, ახლა მე მივმართავ არა იმ ადამიანებს, რომლებიც სტუმრად არიან და შეიძლება შემდეგ, როდესაც ეს ჩანაწერი დაიდება, მოისმენენ და ჯერ არ არიან SkyWay-ს პარტნიორები და არ აქვს ინვესტირება გაკეთებული აქ ამ კომპანიაში. არა მარტო ასეთ ადამიანებს მივმართავ, არამედ მივმართავ ისეთ ადამიანებსაც, რომლებიც დღეს პარტნიორები არიან. გასულ პერიოდში აქვს შეძენილი რა აქციების პაკეტები და ზოგადად ისინი ინვესტირებას აკეთებენ, გააკეთეს, ან კიდევ უნდათ გააკეთონ ინვესტირება ამ კომპანიაში. ანუ მე ყველას ერთიანად მივმართავ. დღეს თქვენს მიერ შეძენილი კომპანიის წილები, როცა კომპანია საფონდო ბირჟაზე გავა, გახდება აქციები და ეს აქციები შეგიძლიათ გამოიყენოთ მრავალნაირად. ჩამოვთვლი ახლა ამ გამოყენების საშუალებებს. პირველი, შეიძლება შეინახოთ, დადოთ და დაელოდოთ ყოველწლიურ დივიდენდებს. მეორე, გაყიდოთ და მიღებული თანხა გამოიყენოთ ოჯახის საჭიროებისთვის ან სულაც ახალი ბიზნესის დასაწყებად. მესამე, ჩადოთ მიზნობრივ პროექტებში, კერძო ლოკალურ პროექტებში, რომლებიც უფრო ადრე და მალე შენდება და მალევე მიიღოთ შემოსავლები. მეოთხე, გადასვალოთ ტოკენებზე, კრიპტოვალუტაზე. მეხუთე, გააჩუქოთ ან მემკვიდრეობით გადასცეთ თქვენთვის ძვირფას ადამიანებს. მეექვსე, გაყიდოთ შიდა ბირჟაზე, ანუ მაშინ, როცა კომპანია გამოაცხადებს აქციების უკან შესყიდვას ბაზარზე გასვლამდე და უნდა ითქვას, რომ ასეთი შემთხვევა უკვე ორჯერ გააკეთა კომპანიამ. ორჯერ შეისყიდა უკან თავისი აქციები და საჩუქრად გაუკეთა ასაკოვან ადამიანებს ეს. ან უკან შესყიდვის დროს მათ მიერ გადახსნილი თანხა 35-ჯერ გაუზარდა და ისე დაუბრუნა ეს თანხა. ეს, რა თქმა უნდა, კეთილინება იყო ბატონი ანატოლი უნეცკის, რომ ამ პერიოდში გააკეთა აქციების უკან შესყიდვა და გარდა ამისა ეს იყო კომპანიის ყურადღება თავისი ასაკოვანი ადამიანების, ასაკოვანი პარტნიორების მიმართ. დღეს ისევ მინდა დაუბრუნდე მე ამ აქციების პაკეტებს. დღეს პირად კაბინეტში დევს და ნებისმიერ თქვენთაგან შეუძლია იყიდოს აქციების პაკეტები, როგორც გითხარით, $250-დან $150,000. უნდა გითხრათ, რომ როგორი მცირეს არ უნდა იყოს აქციების რაოდენობა. რა მცირე რაოდენობის აქციებიც არ უნდა შედიოდეს ამ პაკეტში, თქვენ მაინც გაქვთ მოგების დიდი შანსი. აი, მაგალითად, უბრალოდ ნახოთ, გავითვალოთ. შეიძლება ზოგ თქვენთაგან შეძენილი გაქვთ, ან აპირებთ შეიძინოთ $500-იანი პაკეტი. ამ პაკეტში არის დღეს დაახლოებით 12,000 წილი. დაუშვათ, საფონდო ბირჟაზე გავიდა უკვე კომპანია და ერთი აქციის ფასი არის $1. ანუ თქვენ გაქვთ უკვე $12,000 ღირებულების აქციები ეს იმ დროს, როცა მაშინ მხოლოდ გადაიხადეთ $500. ეს ხომ არის მოგება და ეს ხომ არის თქვენი თანხების, თქვენი კაპიტალის გამრავლება. ან სხვა მაგალითი, ცოტა უფრო დიდ ციფრებსაც, უბრალო მათემატიკურ გათხრებით, თუ კი დღეს თქვენ შეიძენთ $5,000 და 65,000 აქციას, აქ დააკვირდეთ რაც უფრო მაღალ დოლარიან აქციების პაკეტს ღებულობთ და ყიდულობთ, მით უფრო მეტად დისკონტი, ანუ $1-ში მით უფრო მეტ აქციას ყიდულობთ. აქ დააკვირდეთ $5,000-ად შეგიძლიათ შეისყიდოთ 65,000 აქცია და ბაზარზე გასვლისას თქვენი აქციების ღირებულება გახდება მინიმუმ $165,000. აი, ამდენჯერ მოიმატებს თქვენი კაპიტალი, აი, ამდენჯერ მოიმატებს თქვენი შემოსავალი. და ეს არ იქნება საბოლოო მომატება, იმიტომ რომ სულ მუდმივად $1-ად არ დარჩება SkyWay-ს აქციების ფასი, არაც გაიზრდება
მოთხოვნილება SkyWay-ს ტრანსპორტზე, მით გაიზრდება აქციების ფასი და მით გაიზრდება თქვენი აქციების ღირებულებაც. მე გეტყოდით, რომ თუკი სურვილი გექნებათ გააკეთოთ ინვესტირება ამ მნიშვნელოვან და საუკონეს პროექტში, თქვენს მომწევებს დაუკავშირდით. ისინი გეტყვიან, როგორ დარეგისტრირდეთ უფასო. თქვენ გაგეხსნებათ პირადი კაბინეტი. ამ პირად კაბინეტში აარჩევთ თქვენთვის მისაღებ აქციების პაკეტებს. გადაიხდით, სრული გადახდით, ან როგორც წეგან გითხარით, ნაწილ-ნაწილ განვადებით დაფარავთ აქციების ღირებულებას. აი, როცა უკვე სრულად გადაიხდით პაკეტის თანხას, თქვენ გაიფორმოთ ამ აქციების საკუთრებაში და შეგიძლიათ მაშინ გამოიძახოთ საკუთრების დამადასტურებელი სერტიფიკატი. ამავე დროს, რა თქმა უნდა, ეს სერტიფიკატი რეგისტრირებული იქნება რეესტრში და თქვენ გარანტირებული იქნებით, რომ მიიღებთ, ნამდვილად მიიღებთ დივიდენდებს, როცა კომპანია დაიწყებს მათგაცემას. აქ რთული და ძნელად გასაკეთებელი არაფერი არ არის. ყველაფერში გაგარკვევენ თქვენი მომწოები და შემდეგში უკვე თქვენი სპონსორები. ახლა თემასთან ცოტა ახლოს. ხშირად მესმის ეს გამოთქმა. არა აქვს მნიშვნელობა ინვესტიციის რაოდენობას ჩვენ სატრანსპორტო ტექნოლოგიაში. მთავარია მასში მონაწილეობა. ეს რაღაც გარკვეული პროცენტით მართლაც ასეა. რადგან სულ აღარ ჩართვას ამ მსოფლიო დონის პროექტში, მცირე თანხით მონაწილეობა ხომ მაინც სჯობია. მაგრამ როცა ხდები ინვესტორი, როცა აცნობიერებ ამ უნიკალური ტრანსპორტის მნიშვნელობას, როცა ხდები მისი ორგანული ნაწილი, უკვე სხვა სურვილები, სხვა მიზნები, სხვა მოთხოვნილებები გიჩნდება. მოდით კიდე ერთხელ კარგად გავიაზროთ. წლების წინ, როცა SkyWay-ის ტექნოლოგია მხოლოდ ნახაზებში, მხოლოდ პროექტის სახით არსებობდა, ზოგმა იყიდა მცირე პაკეტი. მოდით წე გაამართლებს თუ არ გაამართლებს. ვიღაცამ განვადებით დაჯავშნა მცირე პაკეტი, იმიტომ რომ იმ პერიოდში მეტისყიდვის შესაძლებლობა არ ქონდა. შემდეგ გაიგო, რომ ინვესტორების მოზიდვით ბონუსებს გამოიმუშავებდა და აი ამ ბონუსებით იყიდა უფრო დიდი პაკეტი. საკუთარი ჯიბიდან აღარ უწევდა ფულის გაღება და ისე ფარავდა განვადებას. ეს მოეწონა და გააგრძელა პარტნიორული მუშაობა. ზოგს გაუჩნდა სერიოზული მიზანი, რომ აიმაღლოს კვალიფიკაცია, ისწავლოს, განვითარდეს. ამისთვის კი საჭიროა ინვესტიციების გაზრდა და მათას გახსნეს ახალი და ახალი განვადებები. სხვა ინვესტორებს, დიდ ბიზნესმენებს აქვთ განსაკუთრებული ხედვა და მათ კარგად იციან, სად უნდა დააბანდონ თავიანთი თანხა და მათ ერთჯერადად იყიდეს 100 და 150 000 დოლარიანი პაკეტები, რომლებშიც რამდენიმე მილიონი აქციები შედის. ზოგი მხოლოდ ინვესტორია, იყიდა აქციების პაკეტები და ელოდება ტექნოლოგიის განვითარებას, რომ შემდეგში დივიდენდებით ნახოს კეთილდღეობა. ზოგიც მუშაობს პარტნიორულ პროგრამებში და დღესვე ღებულობს სერიოზულ შემოსავლებს. ერთი სიტყვით, აქ მე იმაზე კი არ მაქვს საუბარი, ვინ მეტი იყიდა და ვინ აკლებდა, არა, მეგობრებო, აქ ლაპარაკია იმაზე, თუ ვინ როგორ ხედავს თავის მომავალს ამ ტექნოლოგიასთან და ამ კომპანიასთან ურთიერთკავშირში. ჩვენ სულ მალე ვამთავრებთ მე-14 ეტაპს და გადავდივართ შემდეგ მე-15 გადამწყვეტ ეტაპზე. ეკოლოგიური ინოვაციური სიმებიანი ტექნოლოგია ენზადება ბაზარზე გასასვლელად. ესაა მისი საბოლოო მისია, რომ გავიდეს ბაზარზე, დანერგოს რაც შეიძლება მეთ ქვეყანაში თავისი ტრანსპორტი, გაუწიოს მომსახურება მსოფლიოში ყველა ქვეყნის ადამიანებს, მიიღოს შემოსავალი და მოგება, გაუნაწილოს თავის ინვესტორებს. სერიოზული მუშაობა მიმდინარეობს ყველა მიმართულებით. ახალი ქვეყნები ერთვებიან ტექნოლოგიაში. იწყება ახალი პროექტების, ახალი გზების მშენებლობები. სულ უფრო ხელშესახები ხდება და უახლოვდებით იმ ჩვენს დიდ მიზნებს. ამიტომ ახლა გმართებს ძალიან სერიოზულად დავფიქრდეთ ჩვენ შემდგომ ნაბიჯებზე, რომ მეტი აღარ დავაგვიანოთ ამ შესაძლებლობების გამოყენება, რომ ახლო მომავალში გქონდეს მყარი ფინანსური მდგომარეობა და თუნდაც შევძლოთ განვახორციელოთ ჩვენი ოცნებები, რისთვისაც აქამდე არ ყოფნიდათ თანხები. ეს არის, მეგობრებო, ჩვენი კომპანიის ლოგო და ჩვენი კომპანიის დასახელება, იუნიცკი სტრენგთ ტექნოლოგიის.
ახლა მინდა ცოტათი მაინც შევეხოთ ხევანდელ რეალობას. მიუხედავად პანდემიისა, მიუხედავად მრავალმხრივი სანქციების, არამაც ბევრი ბიზნესი შეაჩერა და ჩამოშალა, ჩვენ სანდო ხელში ვართ. ჩვენ არ გვეხება ასეთი ექსტრემალური შემთხვევები და სიტუაციები. ჩვენი კომპანია დარეგისტრირებულია ინგლისის იურისდიქციაში და სანქციების ყოველგვარი საფრთხესგან დაცული ვართ. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ ჯერ კიდევ არის დრო და საშუალება SkyWay-ს სიმედიან ინოვაციური ტექნოლოგიის განვითარების პროექტში ჩართვისთვის. დაფიქრდით, კარგად გაეცანით იუნესკოს სტრინგ ტექნოლოგიის კომპანიას, გაანალიზეთ მისი შემოთავაზებები, დარეგისტრირდით, მოიძიეთ სახსრები, მოსინჯეთ და შეიძინეთ აქციების პაკეტები. ეს არის, მეგობრებო, ჩემი საკონტაქტო კორპორატიული ელექტრონული ფოსტა. შეგეძლოთ პრეზენტაციის ჩატში ან ელექტრონულ ფოსტაზე მომწეროთ კითხვები და თქვენი სურვილები. მე შევეცდები, რომ შემდეგ ვებინარზე გიპასუხოთ ამამწურავად. დღეს ამით გემშვიდობებით. წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე. კარგად ზანდებოდეთ.